ზაფხულის სეზონზე მაღალი ტემპერატურა, ხანგრძლივი დგომა თუ მოგზაურობა ხშირად აძლიერებს ფეხების სიმძიმის, დაღლილობისა და შეშუპების შეგრძნებას. ბევრისთვის ეს დროებითი დისკომფორტია, თუმცა ხშირად სწორედ ასე ვლინდება ქრონიკული ვენური დაავადების პირველი ნიშნები. როგორ უნდა ამოვიცნოთ დაავადება დროულად, როგორია მისი თანამედროვე მართვის პრინციპები და რა შეგვიძლია გავაკეთოთ სიმპტომების შესამსუბუქებლად. ამ თემაზე დღეს ვისაუბრებთ ჩვენს სტუმრებთან ერთად, ავთანდილ ხუციშვილი, კლინიკა New Hospital-ის სისხლძარღვთა ქირურგი და გვანცა ზაქრაძე, კომპანია GM Pharma-ს პროდუქციის მენეჯერი არიან. ჩვენი სტუმრები, მოგესალმებით, მადლობა სტუმრებისთვის პირველ რიგში. ბატონო ავთანდილ, თქვენგან უნდა დავიწყოთ. პირველ რიგში ახსნათ უფრო დეტალურად ჩვენი მაყურებლისთვის, რას ნიშნავს ქრონიკული ვენური დაავადება და რამდენად გავრცელებულია დღეს ეს პრობლემა. მოგესალმებით კიდევ ერთხელ, მივესალმებით თქვენს მაყურებელს. ქრონიკული ვენური დაავადება ეს არის ვენური სისტემის მორფოლოგიური და ფუნქციური დარღვევების ერთობლიობა, რომელიც გამოვლინდება სხვადასხვა ნიშნებითა და სიმპტომებით. განსაკუთრებით მწვავდება წლის ცხელ პერიოდში, რადგან ამ დროს ხდება მიკროცირკულაციის გაფართოება, თერმორეგულაციური ეფექტის ჩართვის შემდგომ და უფრო მეტად არის გამოხატული ვენური სტაზიც და შესაბამისად მასთან დაკავშირებული სიმპტომების. თვითონ ეპიდემიოლოგიურად საკმაოდ გავრცელებული დაავადებაა. ეპიდემიოლოგიური კვლევების საფუძველზე მოსახლეობის დაახლოებით 60%-ს აწუხებს ეს პრობლემა და რისკ ფაქტორებს რაც შეეხება, მნიშვნელოვანი აღსანიშნავია ის ფაქტი, რომ გენეტიკური რისკ ფაქტორი არის წამყვანი ამ ეტაპზე და ამას თუ ემატება ზევიდან დიდხანს დგომა, ჯდომა, ესეთი ტიპის სამუშაო, ჭარბი წონა და სხვა ხელშემწყობი ფაქტორები უფრო მეტად არის გამოხატული და უფრო პროგრესივს დაავადებს. ყველაზე ძირითადი სიმპტომი რა არის, როდესაც შეიძლება მივხვდეთ, რომ ამ დაავადებასთან ყურადღება რასაც უნდა მივაქციოთ რა. ქრონიკული ვენური უკმარისობის ძირითადი სიმპტომები არის სიმძიმის შეგრძნება, დისკომფორტი ქვედა კიდურებში, ქვედა კიდურების შეშუპება, განსაკუთრებით დღის ბოლოს დატვირთვის შემდგომ, რომელიც მოსვენებით მდგომარეობაში მცირდება. ეს ახლა ხანგრძლივად რო გრძელდება ხო და არა ერთხელ შეშუპება და მერე გაკეთება. ასევე მისი ერთ-ერთი დამახასიათებელი სიმპტომი არის ეგრეთ წოდებული ღამის კრამპები, წვივის კუნთების შეკუმშვა, რომელიც არის საკმაოდ მტკივნეული და შორს წასულ შემთხვევებში უკვე ტროფიული ცვლილებები ვლინდება წვივზე, ისედაც ვარიკოზული ტრანსფორმაცია სახეზე არის ხოლმე გამოხატული, როცა არის და შეიძლება ამ ყველაფერმა ადამიანი მიიყვანოს ტროფიულ წყლობამდე. აი დროული დიაგნოსტიკის შემთხვევაში რა გართულებების თავიდან არიდება არის შესაძლებელი, რა არის ასეთი, რაც შეიძლება ფატალური შედეგი დასრულდეს თუნდაც რა. კი ბატონო, ამისთვის საჭიროა რა თქმა უნდა სპეციალისტთან მიმართოს პაციენტმა სიმპტომების პირველივე ნიშნებისთანავე, რო არ მიიღოს ისეთი გართულება, როგორც ტროფიული წყლია, რომელიც საკმაოდ მტკივნეულია და ძნელი შესახვევებელია, გარდა ამისა გართულებებია მისი დამახასიათებელი ვარიკოთრომბოფლებიტი, ზედაპირული ვენური სისტემის კედლის ანთება, რომელიც დროსაც სანათურში ყალიბდება თრომბული მასები და რისკი არსებობს მაღალი, რომ ეს პროგრესირდეს და ღრმა ვენურ სისტემაშიც გადავიდეს ეს პროცესი. ამიტომ საჭიროა პაციენტმა პირველივე ნიშნებისთანავე ჩაიტაროს ვენური სისტემის დუპლექს სკანირება, სადაც კარგად ხდება ვენური სისტემის ფუნქციური და მორფოლოგიური შეფასება. და ამის შემდგომ უკვე დაიწყოს ადეკვატური მკურნალობა. გარდა ამისა, შეუძლია ცხოვრების წესითაც შეუწყოს ხელი, რა თქმა უნდა, აქტიური ცხოვრების წესით, სრულვა, სიარული, სპორტი და ასე შემდეგ. კარდიო ეგრეთ წოდებული. კი ბატონო, ქავტანგოც რა ადგილი უკავია ამ დროს აი მედიკამენტურ მკურნალობას, ასევე ცხოვრების წესის ცვლილებას უფრო ცლად რომ გვესაუბროთ. კი ბატონო, როგორც ბატონმა ავთანდილმა აღნიშნა, ქრონიკული ვენური დაავადება ეს არის ქრონიკულად პროგრესირებადი მდგომარეობა, რომელიც მუდმივად საჭიროებს როგორც მედიკამენტოზურ თერაპიას, ასევე ცხოვრების წესის შეცვლას და საჭიროების შემთხვევაში ზოგჯერ ქირურგიულ ჩარევასაც კი. და დამეთანხმებით ამ დროს სწორად შერჩეულ მედიკამენტოზურ თერაპიას დიდი როლი უჭირავს და GM Pharma-ს პორტფელში ჩვენ წარმოდგენილი გვაქვს ორი ძირითადი პროდუქტი, ესენი გახლავთ ტურბომიკრონჯი და ტურბოგელი. ტურბომიკრონჯი ეს არის მიკრონიზებული დიოსმინისა და ჰესპერიდინის შემცველი ვენოაქტიური მედიკამენტი. დიოსმინი და ჰესპერიდინი, მიკრონიზებული დიოსმინისა და ჰესპერიდინის აქტიური ნივთიერებები გახლავთ. მიკრონიზაცია უზრუნველყოფს, ვთქვათ, უკეთეს შეწოვას აქტიური ნივთიერებების და შესაბამისად უკეთეს შედეგს გვაძლევს, როგორც ვენური ტონუსის გაუმჯობესებაზე, ასევე მიკროცირკულაციის გაუმჯობესებაზე. მას აქვს ასევე კაპილარების ამცირებს კაპილარების განვლადობას და ხსნის შეშუპებას და შედეგად ვიღებთ იმ, ესე ვთქვათ, სიმპტომების შემცირებას, რომელიც თან ახლავს ქრონიკულ ვენურ დაავადებას და ესენიათ კიბილი, წვა, შეშუპების და ესე ვთქვათ, დისკომფორტის შეგრძნება ქვედა კიდურებში. ხოლო
ტურბოგელი ეს არის მცენარეული შემადგენლობის ადგილობრივი მოქმედების საშუალება. მის შემადგენლობაში შემავალი არნიკა, გინკობილობა და ცხენისწყლის ექსტრაქტები, ეს მცენარეული აქტიური ნივთიერებებია, უზრუნველყოფენ ადგილობრივად შეშუპების, ესე ვთქვათ, დისკომფორტის ალაგებას და მისი, ესე ვთქვათ, მსუბუქი გელის სტრუქტურა, რომელსაც თან ახლავს გამაგრილებელი ეფექტი და მეთანხმებით ზაფხულის ცხელ სეზონზე განსაკუთრებით მნიშვნელოვანი და სასიამოვნოა. ასევე მინდა ხაზი გავუსვა, GM Pharma ყოველთვის ზრუნავს ერთგულ მომხმარებლებზე და ყოველთვის განსაკუთრებით ამ სეზონზე, აქტიურ სეზონზე თავაზობს სხვადასხვა შეთავაზებებს. ამ ეტაპზე გვაქვს -40%-ამდე ფასდაკლება PSP სააფთიაქო ქსელში, ისე კი ტურბომიკრონჯი და ტურბოგელი შეგვიძლია მოვიკითხოთ მთელ ყველა სააფთიაქო ქსელებში. ნამდვილი ტურბო არის, ხო? ესეთი სახელი არის ტურბოს. გარბი ხარ იმ წუთშივე, გეძლევა დიდი ძალა. იცით რა მაინტერესებს? ექიმის რეკომენდაცია საჭიროა თუ არა მკურნალობის პროცესში, თუ შეგვიძლია რეკომენდაციის გარეშეც გამოვიყენოთ რომელიმე? ხო, გვერდითი მოვლენების შესახებ. კი ბატონო, მოგახსენებთ ამ ყველაფერზე, ანუ ექიმის რეკომენდაცია ყოველთვის საჭიროა ხოლმე, მივმართოთ ჯობია ყოველთვის ექიმს, მაგრამ ეს გახლავთ ესეთი მედიკამენტი, რომელიც შეგვიძლია ურეცეპტოდ გაიცემა აფთიაქიდან, შესაბამისად იმ მსუბუქი სიმპტომატიკის, რომელიც ბატონმა ავთანდილმა ისე თქვა ჩამოთვალა და საწყისი ნიშნებია ქრონიკული ვენური დაავადებისა, თავისუფლად შეგვიძლია მივმართოთ. თუ არაფერი გჭირს, არ უნდა პრევენცია მოვახდინოთ. ვიცი ჩვენი პრობლემის შესახებ და ეს ყველაფერი ზაფხულში გამწვავდა, შეგვიძლია რომ რეალურად გამოვიყენოთ. უფრო დეტალურად მინდოდა მეკითხა პრევენციის გზებზე, რა შეიძლება იყოს პრევენცია ამ შემთხვევაში, შესაძლოა ვიცით რომ ზაფხულში ეს დაავადება კიდევ უფრო მეტად მწვავდება ხოლმე. მოკლედ პრევენციის მიზნით შესაძლებელია როგორც მედიკამენტოზური თერაპიის დაწყება, ისე ელასტიური თერაპიის დაწყება, ელასტიური ტრიკოტაჟის ტარება, ასევე აქტიური ცხოვრების წესი და პერიოდულად დიაგნოსტიკური კვლევების ჩატარება, რომ არ მივიდეს დაავადება იმ ფორმამდე, რომ გახდეს უკვე ოპერაციული ჩარევა საჭირო. პაციენტებმა როგორც წესი იციან ხოლმე, ეს ვთქვათ, ზაფხულის ცხელ სეზონამდე უნდა შეამზადონ თავი და 2-3 თვით ადრე, 2 თვით ადრე უნდა დაიწყონ აქტიურ ეს ცხელი სეზონის დადგომამდე მსგავსი მედიკამენტების, კონკრეტულად ტურბომიკრონჯის მოხმარება, დალევა და მერე უკვე ტურბოგელის სიმპტომები. ეს დაავადება თუ ერთხელ აღმოგაჩნდა და იმკურნალე, შესაძლებელია რომ კიდე დაგიბრუნდა, სადაც შემდეგ ზაფხულს ისევ გაგიმწვავდა ეს თუ მოკლედ როგორც დასაწყისში აღნიშნეთ, ეს არის გენეტიკურად წინასწარმეტყობილი პათოლოგია და ეს როდესაც ხდება ამის მკურნალობა, მაგალითად ოპერაციული გზით, ამ დროს ხდება კონკრეტული დაზიანებული ვენური სეგმენტის სისტემიდან გამოტიშვა, ასე ვთქვათ, იმის ალბათობა, რომ სხვა მხარე მეორე ფეხზე მაგალითად ან სხვა ნაწილში და სხვა სეგმენტში მოხდეს ის, მაგის ალბათობა არსებობს, რა თქმა უნდა. რამეს ხომ არ დაამატებდით ისეც რაც მნიშვნელოვანია. მნიშვნელოვანი დავამატებთ იმას, რომ მუდმივად უნდა აკონტროლონ პაციენტებმა საკუთარი ჯანმრთელობა და თან ეს ისეთი ამბავია, რაც ყოველ ტრომბი ახსენეთ და ყველაზე მეტად მესმის ხოლმე ძალიან მეშინია მაგის, იმიტომ რომ იმდენად რთულად აღმოსაჩენია, რომ თუ განათლება არ გაქვს და არ იცი, ვერ მიხვდები ვერაფერს, ამიტომ ყოველთვის უნდა იყოს მზად და თქვენი თქმის არ იყოს ექიმთან უნდა მიხვიდეთ, შეემოწმოთ, იქნება რა, როგორ რანაირად გამოკვლევის გარეშე არ გამოვა არაფერი. შეიძლება ზედაპირულად კარგად იყო, მაგრამ შიგნით ვერ იყოს მთლად ყველაფერი დალაგებულად. ამიტომ ამისთვის ხართ თქვენ. დიდი მადლობა სტუმრობისთვის, მადლობა ამ უწურავი საინტერესო ინფორმაციის გაზიარებისთვის. დიდი მადლობა. წარმატებები და ჯანმრთელობას გისურვებთ, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია. ჯანმრთელობას გისურვებთ.